მოგესალმებით. ამ ვიდეოში განვიხილავ ნატურალურ რიცხვებსა და თვლის სისტემებს. როგორც პირველ ვიდეოში აღნიშნეთ, ნატურალური რიცხვები ისეთი რიცხვებია, რომლის დათვლაც შეგვიძლია. იგი აღნიშნება n-100. ჩვენ უკვე გავიარეთ სიმრავლეებიც, ამიტომ ნატურალურ რიცხვთა სიმრავლის წარმოდგენა არ გაგვიჭირდება. n ნატურალურ რიცხვთა სიმრავლეში შედის შემდეგი რიცხვები: 1, 2, 3, 4 და ასე შემდეგ, 20 და ასე შემდეგ, 10,000 და ასე შემდეგ, უსასრულობამდე. ეს რიცხვები არ მთავრდება, უსასრულოდ გრძელდება. რადგან ნატურალური რიცხვები 1-დან იწყება, მისი უმცირესი ელემენტიც სწორედ 1-ია და, როგორც უკვე ვთქვით, იგი უსასრულოდ გრძელდება, ანუ უდიდესი ელემენტი არ გააჩნია. ნატურალური რიცხვებისა და ნულის გაერთიანების შედეგად გვექნება არაუარყოფითი მთელი რიცხვები, რომელიც აღინიშნება z0-ით. z0 უდრის 0-ს, 1-ს, 2-ს, 3-ს, 4-ს და ასე შემდეგ, 20-ს და ასე შემდეგ, 10,000-ს და ასე შემდეგ, 99,000 და ასე შემდეგ, 1 მილიონს და გრძელდება ასე უსასრულობამდე. ცხადია, რომ არაუარყოფით მთელ რიცხვთა სიმრავლის უმცირეს ელემენტს შეადგენს 0, რადგან 0-დან ვიწყებთ ათვლას. არსებობს მთელი რიცხვებიც, მაგრამ ამ ვიდეოში მხოლოდ არაუარყოფითი მთელი რიცხვების შემოვიფარგლები და მთელ რიცხვებს მომდევნო ვიდეოში განვიხილავ. გავეცნოთ 5 ძირითად მოქმედებას ნატურალურ რიცხვებსა და მთელ რიცხვებზე. შეკრებას, გამოკლებას, გამრავლებას, გაყოფასა და ახარიცხებას. შეკრება. მოდით m და n იყოს ნებისმიერი ნატურალური რიცხვი. არ აქვს მნიშვნელობა. ამ რიცხვების ჯამი ეწოდება რიცხვს, რომელიც მათი შეკრების შედეგად მიიღება. m plus n. მაგალითად, m plus n უდრის რაღაც k ნატურალურ რიცხვს. უკვე თვალსაჩინოებისთვის ჩავცვათ რიცხვები. m იყოს 17 და n იყოს 9. მათი ჯამი იქნება 26, ანუ k არის 26. m ამ შემთხვევაში 17 არის პირველი შესაკრები. n ამ შემთხვევაში 9 არის მეორე შესაკრები, ხოლო k ამ შემთხვევაში 26 არის მათი ჯამი. შეკრების არსი უკეთ რომ გავიაზროთ, წარმოვიდგინოთ შემდეგნაირად. მოცემული გვაქვს ნატურალური რიცხვები რაღაც ერთ სწორ ხაზზე, რომელსაც რიცხვითი ღერძი ეწოდება. მოდი ავიღოთ 2 plus 4. 2 plus 4 ნიშნავს, რომ 2-ისგან უნდა გადავიდეთ 4 ერთეულით მარჯვნივ. ეს არის 1 ერთეული, ეს 2 ერთეული, ეს 3 ერთეული, ეს 4 ერთეული და მივიღეთ 6. მართლაც 2 plus 4 უდრის 6. ასე ვიქცევით ნებისმიერი სხვა რიცხვების შეკრების დროს. ავიღოთ პირიქით 4 plus 2. ამ დროს 4-დან უნდა წავიდეთ 2 ერთეულით მარჯვნივ. და რა თქმა უნდა, აქაც მივიღეთ 6. ნებისმიერ რიცხვზე 0-ის დამატებით ღებულობთ ისევ იმავე რიცხვს. მაგალითად, m plus 0 იგივეა რაც 0 plus m და ეს უდრის ისევ m-ს. მაგალითად, 5 plus 0 იგივეა რაც 0 plus 5 და ეს უდრის ისევ 5-ს. თუ m და n ეკუთვნის არაუარყოფით მთელ რიცხვთა სიმრავლეს, მაშინ m და n რაც არ უნდა იყოს, მათი რიცხვების ჯამიც იქნება არაუარყოფითი მთელი რიცხვი. მაგალითად, თუ m უდრის 7-ს და n უდრის 29-ს, მაშინ მათი ჯამიც 36 იქნება არაუარყოფითი მთელი რიცხვი. როგორც თავად 7-ს და 29-ს. თუ მოცემული გვაქვს 2-ზე მეტი ნატურალური რიცხვი, არ აქვს მნიშვნელობა თუ რა თანმიმდევრობით დავუმატებთ ამ რიცხვებს ერთმანეთს. 2 plus 3 plus 7. მოდი ჯერ შევკრიბოთ პირველი ორი წევრი. 2 plus 3 იქნება 5, ხოლო 5 plus 7 უდრის 12. 2 plus 3 plus 7. მოდი ახლა შევკრიბოთ მეორე და მესამე წევრი. 3 plus 7 არის 10,
2 plus 10 ისე უდრის 12. 2 plus 3 plus 7. მოდი ახლა შევკრიბოთ პირველი და მესამე წევრი. 2 plus 7 უდრის 9-ს, ხოლო 9 plus 3 კი ისე უდრის 12-ს. ანუ მნიშვნელობა არ აქვს თუ რა თანმიმდევრობით შევკრებთ. ამით ჯამი არ იცვლება. გამოკლება. ავიღოთ ისე m და n არუარყოფითი მთელი რიცხვები და m იყოს მეტი ან ტოლი n-ზე. რადგან როდესაც m-ს გამოვაკლებთ n-ს, უარყოფითი მთელი რიცხვი არ მივიღოთ. ამით არც არაფერი შავდება, უბრალოდ ჩვენ ჯერ უარყოფითი მთელი რიცხვები არ გაგვივლია. ამ რიცხვების სხვაობა ეწოდება იმ რიცხვს, რომელიც მათი გამოკლების შედეგად მიიღება m-n. მაგალითად, m-n უდრის რაღაც b-ს. m-ს ეწოდება საკლები, n-ს ეწოდება მაკლები და b-ს ეწოდება სხვაობა. ნულზე გამოკლებით ვღებულობთ ისევ იმავე ციფრს. მაგალითად, m-0 ტოლია ისევ m-ის. შეიძლება მხოლოდ მაკლები და სხვაობა გქონდეს მოცემული. მაგალითად, საკლები არ ვიცით. მაკლები იყოს 7 და სხვაობა იყოს 3. ამ შემთხვევაში საკლები რომ გავიგოთ, მაკლები და სხვაობა უნდა შევკრიბოთ. 7 გადავიტანოთ მარჯვნივ, რომ ცალკე დაგვრჩეს უცნობი, ანუ საკლები. 7-ს მარჯვენა მხარეს რომ გადავიტანთ, მინუსი შეიცვლება პლუსით და გვექნება უცნობი უდრის 3 plus 7, ანუ უცნობი უდრის 10-ს. საკლები მივიღეთ 10. მოდით გამოკლებაც განვიხილოთ რიცხვით ღერძზე. ავიღოთ 7 minus 4. გამოკლების დროს 7-ისგან არა მარჯვნივ, არამედ მარცხნივ უნდა გადავიდეთ 4 ერთეულით. მივიღებთ 3-ს. მართლაც 7 minus 4 უდრის 3-ს. 4-ს minus 7 არ განვიხილავ, რადგან უარყოფითი მთელი რიცხვები ჯერ არ გაგვივლია. მიმატების დროს m-ს plus n იგივე იყო, რაც n-ს plus m. გამოკლების შემთხვევაში ასე არ არის. m-ს minus n არ არის იგივე, რაც n-ს minus m. 5 minus 10 არ არის იგივე, რაც 10 minus 5. მათ შორის განსხვავება მხოლოდ ნიშანშია. 5 minus 10 გვექნება minus 5, ხოლო 10 minus 5 იქნება 5. minus 5 არ უდრის 5-ს. იგი მისი მოპირდაპირეა. აქაც თუ მოცემული გვაქვს 2-ზე მეტი რიცხვი, არ აქვს მნიშვნელობა. თუ როგორი თანმიმდევრობით გამოვაკლებთ ამ რიცხვებს, სხვაობა ისევ იგივე იქნება. გამრავლება. ავიღოთ m და n ნატურალური რიცხვები. ამ რიცხვების ნამრავლი ეწოდება იმ რიცხვს, რომელიც მათი გამრავლების შედეგად მიიღება. გამრავლება შეგვიძლია დავწეროთ სამნაირად. m გამრავლებული n-ზე პირდაპირ mn, რომელიც ასევე ნიშნავს m გამრავლებული n-ზეც. მოდით m გამრავლებული n-ზე უდრიძებს რაღაც p-ს. m-ს ეწოდება სამრავლი, n-ს მამრავლი, ხოლო p-ს ნამრავლი. m გამრავლებული n-ზე უდრის p-ს წარმოადგინოთ ასე. გვაქვს n ცალი m. მაგალითად, n იყოს 5 და m იყოს 2. ანუ 5 ცალი 2. n ცალ m-ს, ანუ 5 ცალ 2-ს ვამრავლებს ერთმანეთზე. ან წარმოვიდგინოთ პირიქით. გვაქვს m ცალი n, ანუ 2 ცალი 5 და ამ m ცალ n-ს, ანუ 2 ცალ 5-ს ვამრავლებთ ერთმანეთზე. თუ როგორ წარმოვიდგენთ, მნიშვნელობა არ აქვს. აქაც არ აქვს მნიშვნელობა 2-ზე მეტი რიცხვის გამრავლების დროს როგორი თანმიმდევრობით გავამრავლებთ.
დავიმახსოვროთ, რომ ნულზე გამრავლების შედეგად ნამრავლი ყოველთვის ნული იქნება. m გამრავლებული ნულზე ტოლია ნული გამრავლებული m-ზე და ეს ტოლია ნულის. თუ m და n ეკუთვნის არავარყოფით მთელ რიცხვს და სიმრავლეს, მაშინ m გამრავლებული n-ზეც ეკუთვნის არავარყოფით მთელ რიცხვს და სიმრავლეს. თუ m გამრავლებული n-ზე უდრის ნულს, მაშინ ან m უდრის ნულს, ან n უდრის ნულს, ან ორივე უდრის ნულს. გაყოფა. ავიღოთ ისევ m და n ნატურალური რიცხვები. ამ რიცხვების განაყოფი ეწოდება იმ რიცხვს, რომელიც მათი გაყოფის შედეგად მიიღება. გაყოფაც შეიძლება დავწეროთ სამნაირად. m გაყოფილი n-ზე, m გაყოფილი n-ზე და ისევ m გაყოფილი n-ზე. ეს სამივე ჩაწერის სწორი ფორმაა. მოდით m გაყოფილი n-ზე უდრიდეთ 1000. m-ს ეწოდება გასაყოფი, n-ს გამყოფი, 10-ს კი განაყოფი. ნულზე გაყოფა არ შეიძლება. პასუხი განუსაზღვრელია, არ ვიცით. ნატურალურ რიცხვთა სიმრავლეში განაყოფი ყოველთვის არ არსებობს. m ყოველთვის არ გაიყოფა n-ზე, ისე რომ განაყოფი ნატურალური რიცხვი იყოს. მაგალითად, 10 გავყოთ 4-ზე. 4 10-ში სრულად არ შედის. შედის მხოლოდ 2-ჯერ და 2-ჯერ 4 უდრის 8-ს, ამიტომ რჩება კიდევ 2. ეს 2 შედის ნახევარჯერ. ამიტომ პასუხი იქნება 2.5. მაგრამ ეს არ არის ნატურალური რიცხვი, ეს უკვე რაციონალური რიცხვია და მას მომდევნო გაკვეთილებში განვიხილავთ. თუ მოცემული გვაქვს მხოლოდ გამყოფი და განაყოფი, გასაყოფს შემდეგნაირად ვეძებთ. მაგალითად, გასაყოფი იყოს უცნობი. გავყოთ 5-ზე. უდრის 5-ს. გამყოფსა და განაყოფს ვამრავლოთ ერთმანეთზე. მოდით ისევ უცნობი ცალკე დავტოვოთ და 5 გადავიტანოთ ტოლობის მარჯვენა მხარეს. როგორც გამოკლებისას იცვლებოდა ნიშანი, აქაც იცვლება, ოღონდ ამჯერად გაყოფა იცვლება გამრავლებით და გვექნება უცნობი უდრის 5 გამრავლებული 5-ზე. უცნობი უდრის 25-ს. გასაყოფი მივიღეთ 25. ნებისმიერი m ეკუთვნის არავარყოფითი მთელი რიცხვისთვის და n ეკუთვნის ნატურალური რიცხვებისთვის, მოიძებნება p და k, რომლებიც ეკუთვნის არავარყოფით მთელ რიცხვებს და რომელთათვისაც ეს ფორმულა ჭეშმარიტია. m უდრის n გამრავლებული p-ზე პლუს k, სადაც k მოთავსებულია 0-დან n-მდე. მოდით გავერკვიოთ ამ ფორმულაში, თუ რაში გვჭირდება იგი. m არის გასაყოფი, n არის გამყოფი, p არის რაოდენობა, თუ რამდენჯერ შედის n m-ში, k კი არის ნაშთი. მოდი ავიღოთ რიცხვები. m იყოს 15 და n იყოს 10. 15 უდრის 10-ჯერ p პლუს k-ს. გვექნება 15 უდრის 10-ჯერ p-ს პლუს k. p, როგორც თქვით, არის რაოდენობა, თუ რამდენჯერ შედის
n m-ში. ამ შემთხვევაში კი 10 15-ში. 10 15-ში შედის მხოლოდ ერთხელ, ამიტომ p იქნება 1. 1 ჯერ 10 კი არის 10. ამიტომ მარცხენა მხარეს არსებული გამოსახულების 15-ის ტოლი რომ მივიღოთ, მარჯვენა მხარეს არსებული გამოსახულება, მაშინ ამ 10-ს უნდა დავუმატოთ 5. და ეს 5 არის k, ანუ k არის ნაშთი. 15-ის 10-ზე გაყოფით ვიღეთ 1-ს და ნაშთი გვექნება 5. მართლაც 1 ჯერ 10 არის 10 პლუს 5 უდრის 15-ს. ავიღოთ მეორე მაგალითით. m უდრის 15-ს, n უდრის 5-ს. გვექნება 15 უდრის 5p პლუს k-ს. 5 3-ჯერ შედის 15-ში, ამიტომ p იქნება 3. 3 ჯერ 5 უდრის 15, ანუ მარჯვენა და მარცხენა მხარეები უკვე ტოლია. ამიტომ k ამ შემთხვევაში საერთოდ არ გვჭირდება და მარჯვენა მხარეს არსებული გამოსახულება უცვლელად რომ დავტოვოთ, k-ს ნაცვლად უნდა დავწეროთ 0. ხუთჯერ 3 უდრის 15, 15 პლუს 0 ისევ არის 15 და 15 უდრის 15-ს. როცა k უდრის 0-ს, მაშინ m n-ზე უნაშთოდ იყოფა და როცა k არ უდრის 0-ს, მაშინ m n-ზე ნაშთით იყოფა და სწორედ ეს ნაშთია k. ამ ფორმულის მნიშვნელობით კი ძალიან მარტივად ვარკვევ თუ რამდენჯერ შედის n m-ში და რამდენი რჩება ნაშთი. ახარისხება m რიცხვის n-ური ხარისხი, სადაც m ეკუთვნის არავარყოფით მთელ რიცხვებს, n ეკუთვნის ნატურალურ რიცხვებს, ეწოდება n-ცალ m რიცხვთან ამრავლს. უნდა აღვნიშნოთ, რომ ამ შემთხვევაში n არ უდრის 1-ს, რადგან ნებისმიერი რიცხვი ერთ ხარისხში უცვლელია, ისევ იგივე რიცხვია. და m-ის n-ური ხარისხი აღინიშნება ასე. m ხარისხად 5, იგივეა რაც 5 ჯერ აღებული m. m ჯერ m ჯერ m ჯერ m ჯერ m. ანუ ხარისხის მაჩვენებელი განსაზღვრავს m-ის რაოდენობას. m არის ხარისხის ფუძე, n კი ხარისხის მაჩვენებელი. როგორც ვთქვით, m ხარისხად 1 ისევ ტოლია m-ის და m ხარისხად 0 უდრის 1-ს. თუ n არ უდრის 0-ს, რადგან 0 ხარისხად 0 განსაზღვრულია. შეკრება და გამოკლება პირველი საფეხურის მოქმედებებია. გამრავლება და გაყოფა მეორე საფეხურის. ახარისხება კი მესამე საფეხურის. უფრო მაღალი საფეხურის მოქმედებას უპირატესობა ენიჭება და პირველ რიგში მათ ვითვლით. შემდეგ კი უფრო დაბალი საფეხურის მოქმედებაზე გადავდივართ. მოვიყვანოთ მაგალითი. 9 პლუს 10 ხარისხად 2 გაყოფილი 20-ზე მინუს 17 გამრავლებული 10-ზე გაყოფილი 5-ზე. ეს ტოლია. პირველ რიგში გამოვითვლით ახარისხებას, რადგან ყველაზე მაღალი საფეხურის მოქმედება ისაა. გვექნება 9 პლუს 100 გაყოფილი 20-ზე მინუს 17 გამრავლებული 10-ზე გაყოფილი 5-ზე. ტოლია. ახლა კი გამრავლებასა და გაყოფას გამოვითვლით, რადგან
ყველაზე მაღალი საფეხურის მოქმედებები ეცენია ახარისხების შემდეგ. რომელ მოქმედებას ვასრულებთ ჯერ გამრავლებასა თუ გაყოფას. ისინი თანაბარი საფეხურის მოქმედებებია, ამიტომ ამ შემთხვევაში მნიშვნელობა არ აქვს, თუმცა როგორც ჩვენი თვალი მიჰყვება მაგალითს, სწორედ ისეთივე თანმიმდევრობით ვითვლით, ანუ მარცხნიდან მარჯვნივ. პირველ რიგში ვითვლით იმას, რომელიც უფრო მარცხნივ წერია. ყველაზე მარცხნივ მოცემული გვაქვს გაყოფა. 10 გავყოთ 20-ზე. გვექნება 900 პლუს 5 მინუს 17-ჯერ 10 გაყოფილი 5-ზე. ეს ტოლია. ახლა ვითვლით გამრავლებას, რადგან იგი უფრო მარცხნივაა ვიდრე გაყოფა. 17-ჯერ 10 უდრის 170-ს. ეს ტოლია. და ახლა ვითვლით გაყოფას. 900 პლუს 5 მინუს 170 გავყოთ 5-ზე. 170 გავყოთ 5-ზე ტოლია 34-ს. და ჯამში გვექნება 900 პლუს 5 არის 14 მინუს 34 იქნება მინუს 20. მაქვს მოცემული ამგვარი მაგალითი. 5 პლუს 3 გამრავლებული 2-ზე უდრის 16-ს. წელს თუ გავიხსენებთ, უფრო მაღალი საფეხურის მოქმედება გამრავლებაა, ვიდრე შეკრება. ამიტომ გვექნება 5 პლუს 3-ჯერ 2, ანუ 6 უდრის 16-ს. მაგრამ 5 პლუს 6 უდრის 11-ს და 11 არ უდრის 16-ს. მე კი მინდა რომ ეს გამოსახულება უდრიდეს 16-ს. ტოლი კი იმ შემთხვევაში იქნება, თუ ჯერ შევკრებთ 5 პლუს 3-ს და შემდეგ გავამრავლებთ 2-ზე, მაგრამ ამის უფლება არ გვაქვს. ამიტომ ასე შემთხვევაში ვიყენებთ ფრჩხილებს. 5 პლუს 3 გამრავლებული 2-ზე უდრის 16-ს. არ აქვს მნიშვნელობა საფეხურს. ფრჩხილებში როდესაც მოცემული, ის ყოველთვის პირველი სრულდება. შემდეგ კი თანმიმდევრობა უცვლელია. ჯერ გვაქვს ფრჩხილებში მოცემული გამოსახულება, შემდეგ ახარისხება, შემდეგ გამრავლება და გაყოფა და ბოლოს მიმატება და გამოკლება. 5 პლუს 3 უდრის 8-ს და 8-ჯერ 2 მართლაც არის 16. თვლის სისტემები. თვლის სისტემა არის რიცხვების რაიმე ფორმით წარმოდგენილი გზა. ჩვენ ყველანი ყოველდღიურ ცხოვრებაში ვიყენებთ რიცხვის ჩაწერის 10-ობით სისტემას. 10-ობითი სისტემა იმიტომ ჰქვია, რომ იყენებს 10 ციფრს 0-დან 9-ს ჩათვლით. 4 ყველაზე გავრცელებული თვლის სისტემებია 10-ობითი, 2-ობითი, 8-ობითი და 16-ობითი. ამად გარდა არსებობს სხვა თვლის სისტემებიც. ჩვენ ამ 4 ძირითად თვლის სისტემას განვიხილავთ. 10-ობითი სისტემა. 10-ობითი სისტემა შეიცავს ციფრებს 0-ს, 1-ს, 2-ს, 3-ს, 4-ს, 5-ს, 6-ს, 7-ს, 8-ს და 9-ს. სულ არის 10 ციფრი და ამ 10 ციფრის საშუალებით ვადგენთ ყველა სხვა რიცხვს. მაგალითად, 2731 შედგება 2-ს, 7-ს, 3-სა და 1-საგან. თუ დავაკვირდებით, ნახავთ, რომ ამ ციფრების პოზიციები განსხვავებულია. 2-იანი წერია პირველად, 1-იანი ბოლოს და ასე შემდეგ. ამ პოზიციასაც მნიშვნელობა აქვს. მოდით დავიწყოთ ბოლოდან. რამდენ ციფრსაც არ უნდა შეიცავდეს რიცხვი, ბოლო მსგავ ციფრს ეწოდება ერთეული, ბოლოს წინაც ათეული, ბოლო და მესამეც ათეული. თუ რა თქმა უნდა არსებობს.
შემდგომს 1000-ეული, მის შემდგომს 10,000-ეული და ასე გრძელდება. მაგალითად, რიცხვ 35,025-ში 5 არის ერთეული, 2 ათეული, 0 ასეული, 5 1000-ეული, 3 კი 10,000-ეული. ეს რიცხვი შეგვიძლია ასე გავჩალოთ. ვიწყებთ ყველაზე მაღლიდან, 10,000-ეულიდან. 35,025 ტოლია 3 10,000-ეულის, ანუ 3-ჯერ 10,000-ის, პლუს 5 1000-ეულის, ანუ 5-ჯერ 1000-ის, პლუს 0-ჯერ 100, პლუს 2-ჯერ 10 და პლუს 5-ჯერ 1. რადგან ათობითი სისტემა ერთეულებს, ათეულებს, ასეულებს, 1000-ეულებს და ასე შემდეგ 10-ის ხარისხება წარმოადგენს, გვექნება 35,025 ტოლია 3-ჯერ 10,000-ის. 10,000 იგივეა, რაც 10 ხარისხად 4. როდესაც 10-ის ხარისხებზე გვაქვს საუბარი, 10 იმ ხარისხია, რამდენი ნულის წერია რიცხვში. 10,000-ში გვაქვს მოცემული 4 ნული, ანუ 10 არის მეოთხე ხარისხი. პლუს 5-ჯერ 10 ხარისხად 3, პლუს 0-ჯერ 10 ხარისხად 2, პლუს 2-ჯერ 10 ხარისხად 1, პლუს 5-ჯერ 10 ხარისხად 0. 10 ხარისხად 0, როგორც ვიცით, 1-ია. შეგვიძლია აქ დავწეროთ უბრალოდ 5-იც. ორობითი სისტემა. ორობითი სისტემა შეიცავს მხოლოდ ორ ციფრს, 0-სა და 1-ს და ამ ორი ციფრის საშუალებით ვადგენთ ყველა სხვა რიცხვსა თუ ციფრს. თუ დავაკვირდებით, ძნელი არ იქნება იმის თქმა, რომ ორი ციფრით გაცილებით თული შესადგენია დიდი რიცხვები, ვიდრე 10 ციფრით და მათი გამოყენება სულაც არ არის კომფორტული. მაგალითად, 5000 რომ დავწეროთ ორობითში, გვექნება 1 0 0 1 1 1 0 0 0 1 0 0 0. საჭიროა 16 ციფრი. მაშინ რატომ შექმნეს ორობითი სისტემა? ელექტრონ მოწყობილობებს არ შეუძლია ადამიანივით აღიქვას 10 ციფრი. იგი ისეა შექმნილი, რომ მხოლოდ ორი მდგომარეობა გააჩნია. ჩართვა გამოსვის. ჩართვის მდგომარეობა ნიშნავს, რომ ელექტრული დენი არსებობს და გამორთვის მდგომარეობა ნიშნავს იმას, რომ ელექტრული დენი არ არსებობს. ტრანზისტორი არის ის მოწყობილობა, რომელიც ააქტიურებს ჩართვა-გამორთვის მდგომარეობას სიგნალებით და ეს სიგნალებია სწორედ 0 და 1. 0-ის სახით სიგნალი რომ მივაწოდოთ, კომპიუტერი იყენებს 0-დან 0.8 ვოლტამდე ძაბვას. 2-დან 5 ვოლტამდე ძაბვას კი იყენებს 1-ისთვის. 0.8-დან 2-მდე არ იყენებს, რადგან არ მოხდეს შეცდომა ძაბვათა სიახლოვის გამო. ყველანაირ ინფორმაციასა თუ ბრძანებას კომპიუტერი თარგმნის 0-სა და 1-ის ენაზე და იყენებს მხოლოდ ამ ციფრების კომბინაციებს. ორი ოპერაციის შესრულება ტრანზისტორისთვის შედარებით იოლია, ხოლო მაგალითად, ათობითი სისტემა რომ გამოვიყენოთ, 10 სხვადასხვა დონის ძაბვა დაგჭირდება, ხოლო ასე 10 სხვადასხვა მდგომარეობის შემთხვევაში კომპიუტერს გაცილებით მეტი სამუშაოს გაკეთება მოუწევს ელემენტარული ამოცანების ამოხსნის დროსაც. თეორიულად ალბათ შესაძლებელია ისეთი ტრანზისტორის შექმნა, რომელსაც ორის ნაცვლად 10 მდგომარეობა ექნება, მაგრამ ამაც არანაირ სარგებელი არ ექნება. ორი მდგომარეობის დროს 0 და 1 ეს მდგომარეობები ერთმანეთისაგან საკმაოდ დაცილებულია და მათი გარჩევა კომპიუტერს არ უჭერს, რადგან არსებობს ზღვარი ძაბვებს შორის, რომელიც წინათ აღვნიშნე.
10 მდგომარეობის დაცილება კი ძალიან რთულია. მდგომარეობები ახლოს იქნება და გაცილებით მეტი უზუსტობა მოხდება გამოთვლისა თუ სხვა შემთხვევაში. მგონი საკმარისად ვისაუბრეთ თუ სად და რატომ იყენებენ ორობით სისტემას. ახლა უფრო უკეთ გავიცნოთ მის არსს. დავაკვირდეთ წიგნში არსებულ ცხრილს. სანამ ცხრილს განვიხილავდეთ, დავიმახსოვროთ ეს სამი წესი. ორობიტში 0 პლუს 0 უდრის 0-ს. 0 პლუს 1 უდრის 1-ს და 1 პლუს 0-იც უდრის 1-ს. 1 პლუს 1 უდრის 1-სა და 0-ს. 10-ს არ ვამბობთ, რადგან, როგორც ვიცით, ორობიტი სისტემა მხოლოდ შედგება 1-სა და 0-საგან. ამიტომ ყველა ციფრს ვამბობთ ცალ-ცალკე. 1 10-ბიტში ტოლია 1-ის ორობიტში. 2-ის დროს ორობიტში ემატება 1. 1 პლუს 1 კი ტოლია 1-ის და 0-ის. 3-ის დროს 1-სა და 0-ს ემატება კიდევ 1, გვექნება 1 და 1. 4-ის დროს 1-სა და 1-ს ემატება 1 და გვექნება 1 0 0 და ამ ლოგიკით გრძელდება. მოდი ახლა განვიხილოთ ზოგადი წესი თუ როგორ უნდა გადავიყვანოთ 10-ბიტიდან ორობიტში ნებისმიერი რიცხვი. მაგალითად, 90 რომ გადავიყვანოთ 10-ბიტიდან ორობიტში, წესი ასეთია. მინდერობით ყოფთ 2-ზე 10-ბიტი სისტემის რიცხვს, სანამ არ მივიღებთ 0-ს. და ვიმახსოვრებთ ნაშთს. 90 გავყოთ 2-ზე, გვექნება 45. 45-ჯერ 2 უდრის 90-ს. ამიტომ 90 მინუს 90 უდრის 0-ს. ნაშთი გვაქვს 0. 45 გავყოთ 2-ზე. 45 2-ზე სრულად არ იყოფა. 45 2-ზე სრულად რომ გავყოთ, მივიღებთ 22-ს. 22-ჯერ 2 უდრის 44-ს. 45 მინუს 44 უდრის 1-ს. ნაშთი არის 1. 22 გავყოთ 2-ზე, მივიღებთ 11-ს. 11-ჯერ 2 არის 22. 22 მინუს 22 უდრის 0-ს. 11 2-ზე სრულად არ იყოფა. გვექნება 5. 5-ჯერ 2 ტოლია 10-ს. 11 მინუს 10 უდრის 1-ს. ნაშთი არის 1. 5 გავყოთ 2-ზე, გვექნება 2. 2-ჯერ 2 ტოლია 4-ს. 5 მინუს 4 უდრის 1-ს. ნაშთი ისევ 1-ია. ახლა 2 გავყოთ 2-ზე, მივიღებთ 1-ს. 1-ჯერ 2 ტოლია 2-ს. 2 მინუს 2 უდრის 0-ს. ნაშთი არის 0. 1 გავყოთ 2-ზე, გვექნება 0, რადგან 2 1-ში 0-ჯერ შედის. 0-ჯერ 2 არის 0. 1 მინუს 0 კი არის 1. ნაშთი გვაქვს 1. ახლა ეს ნაშთები უკუღმა უნდა ავიღოთ და ისე დავალაგოთ. ჯერ ვიღებთ ამ ერთიანს, შემდეგ 0-ს. 1-ს, 1-ს, 0-ს, 1-ს და 0-ს. მივიღებთ 1-ს, 0-ს, 1-ს, 1-ს, 0-ს, 1-ს და 0-ს. ეს არის 90 ორობიტში. ორობიტიდან 10-ბიტში რომ გადავიყვანოთ, ორობიტის ციფრებს ვამრავლებთ 2-ის იმ ხარისხზე, რამდენი ციფრიც კონკრეტული ორობიტის ციფრის შემდგომაა.
1 0 0 0 1 10-ში გადავიყვანოთ. გვექნება 1 გამრავლებული 2 ხარისხად 1 შემდგომ არის 4 ციფრი. ამიტომ 2 ხარისხად 4-ზე 1 გამრავლებული 2 ხარისხად 4-ზე პლუს 0 გამრავლებული 0 შემდგომ არის 3 ციფრი. 0 გამრავლებული 2 ხარისხად 3-ზე პლუს 0 გამრავლებული მეორე 0 შემდგომ არის 2 ციფრი. პლუს 0 გამრავლებული 2 ხარისხად 2-ზე პლუს 0 გამრავლებული 2 ხარისხად 1-ზე და პლუს 1 გამრავლებული 2 ხარისხად 0-ზე. ეს ტოლია 16-ის 0-ზე გამრავლებს არ წერთ, რადგან 0-ზე გამრავლების დროს ნამრავლი ყოველთვის არის 0. პლუს 1. 16 პლუს 1 უდრის 17. ამ ხერხით შეგვიძლია ნებისმიერი ორობითის 10-ბიტი გადაყვანა. 8-ბიტი სისტემა. 8-ბიტი სისტემა ძირითადად გამოიყენებოდა კომპიუტერულ სისტემებში და გამოთვლებში, მაგრამ მან პოპულარობა დაკარგა 16-ბიტი სისტემის შემოღების მერე. 8-ბიტი სისტემა იყენებს 8 ციფრს: 0-ს, 1-ს, 2-ს, 3-ს, 4-ს, 5-ს, 6-ს და 7-ს. ნებისმიერ 8-ბიტის ციფრი შეგვიძლია წარმოადგინოთ 3 ცალი 2-ბიტის ციფრით. 0 8-ბიტში უდრის 0-0-0-ს 2-ბიტში. 1 8-ბიტში უდრის 0-0-1-ს 2-ბიტში. 2 8-ბიტში უდრის 0-1-0-ს 2-ბიტში. 3 8-ბიტში უდრის 0-1-1-ს 2-ბიტში. 4 8-ბიტში უდრის 1-0-0-ს 2-ბიტში. 5 8-ბიტში უდრის 1-0-1-ს 2-ბიტში. 6 8-ბიტში უდრის 1-1-0-ს 2-ბიტში. 7 8-ბიტში უდრის 1-1-1-ს 2-ბიტში. როგორც 90 გადავიყვანეთ 10-ბიტი და 2-ბიტში, სწორედ ისე გადავყავს იგი 8-ბიტში, მხოლოდ იმ განსხვავებით, რომ არა 2-ზე, არამედ 8-ზე ვყოფთ. ავიღოთ ისე 90. 90 გავყოთ 8-ზე. 90-ში 8 სრულად მოთავსდება 11-ჯერ. 11-ჯერ 8 უდრის 98-ს. 90-88 კი უდრის 2-ს. ნაშთი გვაქვს 2. 11 გავყოთ 8-ზე. გვექნება 1. 1-ჯერ 8 უდრის 8-ს. 11-8 კი უდრის 3-ს. ნაშთი გვაქვს 3. 1 გავყოთ 8-ზე. გვექნება 0. 0-ჯერ 8 უდრის 0-ს. 1-0 კი უდრის 1-ს. ნაშთი გვაქვს 1. აქაც ვიღებთ უგუღმა ნაშთებს. 90 10-ბიტში უდრის 132-ს 8-ბიტში. როგორც 2-ბიტიდან გადავყავდა 10-ბიტში, ისე გადავყავს 8-ბიტიდან 10-ბიტშიც. მხოლოდ იმ განსხვავებით, რომ ამ ციფრებს ვამრავლებთ 8-ის იმ ხარისხზე, რამდენი ციფრიც მოცემული 8-ბიტის ციფრის შემდეგაა. 132 8-ბიტში უდრის 1 გამრავლებული 8 ხარისხად 1 შემდგომ არის 2 ციფრი 8 ხარისხად 2-ზე პლუს 3 გამრავლებული 8 ხარისხად 1-ზე და პლუს 2 გამრავლებული 8 ხარისხად 0-ზე. მივიღებთ 64-ს პლუს 24 პლუს 2 და ეს მართლაც არის 90. იმისათვის, რომ 8-ბიტიდან 2-ბიტში გადავიყვანოთ, არსებობს ძალიან მარტივი ხერხი. რამდენიმე წუთი წინ ვთქვი, რომ ნებისმიერი 8-ბიტის ციფრი 3 ცალი 2-ბიტის ციფრით წარმოდგებოდა. სწორედ ამ ხერხს ვიყენებთ დიდ რიცხვებთანაც. მოდით ვაჩვენოთ ისევ ის ცხრილი, სადაც ჩამოვწერე. 570 8-ბიტში გვექნება 5-იანი 2-ბიტში იყო 1 0 და 1.
7-იანი ორობიჯი იყო 1, 1 და 1, ხოლო 0 ორობიჯი იყო 0, 0 და 0. მივიღეთ 1, 0, 1, 1, 1, 1, 0, 0, 0. პირდაპირ ეცაა პასუხი. თუ ეს ხერხი დაგვავიწყდა, შეგვიძლია ჯერ 8-ობითი 10-ობიჯი გადავიყვანოთ და შემდეგ 10-ობითიდან 2-ობიჯი. არსებობს ასევე სხვა ხერხებიც. 2-ობითიდან 8-ობიჯი გადაყვანასაც უამრავი ხერხი აქვს. განვიხილოთ ერთ-ერთი. 1, 1, 0, 1, 2-ობიჯი. გადავიყვანოთ 8-ობიჯი. ახლა რადგან 8-ობითიდან 2-ობიჯი გადაყვანის საპირისპირო მოქმედებას ვასრულებთ, უნდა ვიფიქროთ უკუღმა. 2-ობითის ციფრები სამ-სამად უნდა დავაგაგოთ, ოღონდ მარჯვნიდან მარცხნივ და ბოლოს თუ სრულად არ მივიღეთ 3, წინ დავუწერთ იმდენ ნულს, რომ სრულად მივიღოთ 3. დავყოთ 1, 1, 0, 1 სამ-სამად. 1, 0, 1 და 1, მაგრამ ეს მეორე რიგი შეიცავს მხოლოდ ერთ ციფრს. წინ კი დავუწეროთ 2 0. რადგან წინ ნულის დაწერის მნიშვნელობა არ იცვლება. 1, 0, 1 ორობიჯი იყო 5, 8-ობიჯი, ხოლო 0, 0, 1 იყო 1, 8-ობიჯი. გვექნება პირდაპირ 15. 16-ობითი სისტემა. 16-ობითი სისტემა გამოიყენება პროგრამირების ენა ასემბლერთან. იგი აღიქვამს მანქანურ კოდებს ადამიანისთვის გასაგებ ენაზე. ასევე იგი გამოიყენება კომპიუტერში არსებული მონაცემების მისამართების წარმოსადგენად, MAC ადრესების მისამართების წარმოსადგენად და სხვა. იგი იყენებს 16 სხვადასხვა ციფრს, რაც შესაძლებლობას იძლევა 2-ობითისგან და 8-ობითისგან განსხვავებით შეინახოს მეტი ინფორმაცია და გამოიყენოს ნაკლები მეხსიერება. ასევე არის სწრაფი და 16-ობიტში დიდ ორობით რიცხვებს სულ რამდენიმე ციფრით წერთ. იგი აჯგუფებს ორობით რიცხვებს, რაც უფრო ადვილსა და გასაგებს ხდის ადამიანისთვის. თუ დავაკვირდებით 2-ობიტის, 8-ობიტის და 16-ობიტის ყველა 2-ის ხარისხისგან მიიღება. და თუ რატომ არის 2-ობიტი ხელსაყრელი, ამაზე უკვე ვისაუბრეთ. 8-ობიტის და 16-ობიტის 2-ობიტის სტრუქტურაზეა აგებული და აჯგუფებს 2-ობიტებს ერთმანეთთან, რადგან კომპიუტერი მხოლოდ 2-ობიტს აღიქვამს. 16-ობიტში გამოიყენება 16 ციფრი 0, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9. ანუ 10-ობიტის 10-ვე ციფრი და ამას დამატებული კიდევ A, B, C, D, E და F. ნებისმიერ 8-ობიტის ციფრები 3 2-ობიტის ციფრით წარმოდგებოდა. 16-ობიტის კი 4 2-ობიტის ციფრით წარმოდგება. მოდით ჩავწეროთ. 0 16-ობიტში არის 0, 0, 0, 0 2-ობიტში. 1 16-ობიტში არის 0, 0, 0, 1 2-ობიტში. 2 16-ობიტში არის 0, 0, 1, 0 2-ობიტში. 3 16-ობიტში არის 0, 0, 1, 1 2-ობიტში. 4 16-ობიტში არის 0, 1, 0, 0 2-ობიტში. და შემდგომეს აღარ დავასახელებ, უბრალოდ ჩამოვწერ. 16-ობიტიდან 2-ობიტში გადაყვანის დროს 8-ობიტიდან 2-ობიტში გადაყვანის ანალოგიურად ვიქცევით. მაგალითად გვინდა რომ 6C
გადავიყვანოთ ორობიტში. 6 16-ობიტში იყო 0 1 1 0 ორობიტში. ამიტომ წერთ პირდაპირ 0-ს 1-ს 1-სა და 0-ს. C 16-ობიტში იყო 1 1 0 0 ორობიტში. წერთ 1 1-ს 0-სა და 0-ს. და სწორედ ესაა პასუხიც. ზოგადად, როცა საბოლოო პასუხს ვიღებთ, 0-ს წინ არ წერთ ხოლმე. ამიტომ ეს ტოლია 1 1 0 1 1 0 0-ს. ახლა ორობიტიდან გადავიყვანოთ 16-ობიტში. ვიქცევით ისევ ორობიტიდან 8-ობიტში გადაყვანის ანალოგიურად. ოღონდ ახლა უკვე მარჯვნიდან მარცხნივ 4-4-ხად უნდა დავალაგოთ და თუ ბოლოს სრულად არ გვექნება 4 ციფრი, წინ დავუწეროთ იმდენი 0, რამდენიც საჭირო იქნება. 1 0 1 1 1 1 0 0 0 გადავიყვანოთ ეს 16-ობიტში. დავალაგოთ 4-4-ხად მარჯვნიდან. გვექნება 1 0 0 0 0 1 1 1 და 0 0 0 1. 1 0 0 0 16-ობიტში იყო 8. 0 1 1 1 16-ობიტში იყო 7. ხოლო 0 0 0 1 1. ამიტომ მივიღებთ 178-ს. ახლა განვიხილოთ 16-ობიტიდან 10-ობიტში. 16-ობიტი 2-ობიტისა და 8-ობიტის მსგავსად უნდა გავჩალოთ. მოცემული გვაქვს 3b. ეს ტოლია 3-ჯერ 16 ხარისხად 1-ის, რადგან 3 შემდეგ 1 ციფრია. პლუს b გამრავლებული 16 ხარისხად 0-ზე. უნდა მოვძებნოთ b-ს მნიშვნელობა. თუ გავიხსენებთ, b 16-ობიტში იგივე იყო, რაც 11 10-ობიტში. გვექნება 11-ჯერ 16 ხარისხად 0. 16 ხარისხად 0 არის 1. 1-ჯერ 11 კი უდრის 11-ს. 3-ჯერ 16 უდრის 48-ს. ამას დამატებული 11 კი უდრის 59-ს. მივიღეთ, რომ 3b 16-ობიტში ტოლია 59-ის 10-ობიტში. ახლა გადავიყვანოთ 10-ობიტიდან 16-ობიტში. როგორც 2-ობიტისა და 8-ობიტის შემთხვევაში ვიქცეოდით, ისევე ვიქცევით აქაც, ოღონდ 10-ობიტის რიცხვს ვყოფთ 16-ზე. 7562 10-ობიტში ტოლია 7562 უნდა გავყოთ 16-ზე. გვექნება 472. 472-ჯერ 16 უდრის 7552-ს. 7562-ს მინუს 7552 იქნება 10. ნაშთი არის 10. 472 გავყოთ 16-ზე. მივიღებთ 29-ს. 29-ჯერ 16 არის 464. 472-ს მინუს 464 ტოლია 8-ს. ანუ ნაშთი არის 8. 29 გავყოთ 16-ზე. გვექნება 1. 1-ჯერ 16 უდრის 16-ს. 29 მინუს 16 კი უდრის 13-ს. ნაშთი არის 13.
1 გავყოთ 16-ზე უდრის 0-ს. 0 ჯერ 16 უდრის 0-ს. 1 მინუს 0 არის 1. ბოლო ნაშთი არის 1. ავიღოთ ისევ ნაშთები უგუღმა. გვაქვს 1, 13, 8 და 10. სამეტი 10-ობიტში იგივეა რაც D 16-ობიტში. ხოლო 10 10-ობიტში იგივეა რაც A 16-ობიტში, ამიტომ გვექნება ეს ტოლია 1D8 100. 7562 10-ობიტში უდრის 1D8 100 16-ობიტში. ახლა გადავიყვანოთ 16-ობიტიდან 8-ობიტში. მაგალითად B5A. წესი შემდეგნაირია. დავყოთ ცალ-ცალკე ყველა 16-ობიტის ციფრი და დავწეროთ მათი ეკვივალენტური 2-ობიტში. და თუ იგი 4-ზე ნაკლებ ციფრიანია, წინ დავუწეროთ იმდენი 0, რამდენიც საჭიროა. B 16-ობიტში ტოლია 1 0 1 1-ის 2-ობიტში. 5 16-ობიტში ტოლია 0 1 0 1-ის 2-ობიტში. A 16-ობიტში ტოლია 1 0 1 0-ის 2-ობიტში. და ამას ვამბობ იმ ცხრილის საფუძველზე, რომელიც რამდენიმე წუთის წინ დავწერე. მოდით ახლა დავაჯგუფოთ 2-ობიტის ეს ციფრები. გვექნება 1 0 1 1 0 1 0 1 1 0 1 0. ეს ციფრები კი ახლა სამ-სამად უნდა დავყოთ, ისევ მარჯვნიდან მარცხნივ. და თუ არ დაიყოს სრულად, წინ დავუწეროთ იმდენი 0, რამდენიც საჭირო იქნება. მივიღებთ 0 1 0-ს, 0 1 1-ს, 1 0 1-ს, 1 0 1-ს. 0 1 0 2-ობიტში არის 2 8-ობიტში. 0 1 1 2-ობიტში არის 3 8-ობიტში. 1 0 1 2-ობიტში არის 5 8-ობიტში. 1 0 1 2-ობიტში არის ისევ 5 8-ობიტში. მივიღეთ 5532 8-ობიტში. B5A 16-ობიტში ტოლია 5532-ის 8-ობიტში. და ბოლოს 8-ობიტიდან გადავიყვანოთ 16-ობიტში. ავიღოთ იგივე მაგალითი შესამოწმებლად. 5532 8-ობიტში ტოლია. აქაც 8-ობიტის ყველა ციფრი დავწეროთ ცალ-ცალკე. და თითოეულს მივუწეროთ 2-ობიტის მნიშვნელობა. 2 8-ობიტში ტოლია 0 1 0-ის 2-ობიტში. 3 8-ობიტში ტოლია 0 1 1-ის 2-ობიტში. 5 8-ობიტში ტოლია 1 0 1-ის 2-ობიტში. და ისევ 5 8-ობიტში ტოლია 1 0 1-ის 2-ობიტში. დავაჯგუფოთ ერთად. 1 0 1 1 0 1 0 1 1 0 1 0. და დავყოთ 4 4-ად მარჯვნიდან მარცხნივ. თუ ბოლომდე არ გაიყო 4-ზე, წინ იმდენ 0-ს დავუწერთ, რამდენიც საჭიროა.
გვექნება 1 0 1 0 0 1 0 1 1 0 1 1 1 0 1 0 ორობიჯი ტოლია 100 16-ობიჯი 0 1 0 1 ორობიჯი ტოლია 5 16-ობიჯი 1 0 1 1 ორობიჯი ტოლია B-ი 16-ობიჯი და საბოლოოდ მივიღებთ 5532 8-ობიჯი ტოლია B5 100 16-ობიჯი